თუ უკვე იცის სიყიდვა გინდა, მაგრამ სრულ შენაძენზე თანხა არ ხოფნის, ნუ დაელოდები შესაფერისი მომენტის დადგომას. უბრალოდ გადაიხადე QR განვადებით. ამისთვის მიდი საქართველოს ბანკის განვადების მანიშნებელთან, რომელსაც იქვე მაღაზიაში ნახავ, კამერით დაასკანერე QR კოდი და მიყევი მარტივ ინსტრუქციას. ჯერ შეიყვანე იმ ნივთის ან ნივთების ღირებულება, რომელსაც ყიდულობ და მიუთითე ვადა. შემდეგ აირჩიე სრულ თანხაზე გინდა განვადება თუ მხოლოდ ნაწილზე. ბოლოს კი მონიშნე ის რიცხვი, როცა განვადების გადახდას დაიწყებ. არ დაგავიწყდეს დაეთანხმო პირობებს. ამის შემდეგ მიიღებ აქტივაციის კოდს, რომელსაც სალაროსთან აჩვენებ და ახალი შენაძენი უკვე შენია.